არწივს რა თქვია არწივი, სულ მუდამ ყივის არწივის. ჭიუხთაზე და მხედველი ფრთალე გაიდა ფრთაცივი, კლანჭებს დეზები უმშვენებს ძმად ნაფიც ჯიხვის ყანწივით, სიმაღლისაკენ ისწრაფის წვერებს ცანცარა ვაცივით, თუ ნახავ დატყვევებულსა გიმზერს ვაშკაცი კაცივით, არწივს რა თქვია არწივი, სულ მუდამ ყივის არწივის, ღმერთ თუ არ აქნა არ ვნახო ფრთამოტეხილი არწივი, ის ჩემი ლექსის მუზაა, ჩემი ცხოვრების ნაწილი, ტიალი წუთის სოფელი, არა ყოფილა ადვილი ვგონებ არწივის სიცოცხლე, სიცოცხლე არის ნამდვილი კლდის თავს ჩამოთვლემს წამიერ რა ის დაღლა და რიზილი, არწივის თვალმა გაზომოს ჩვენი სიცოცხლის მანძილი, სიკვდილ სიცოცხლის საზღვარზე ღვთით ნაბოძები ძალებით, სიკვდილის ფერი ფრთები აქვს სიცოცხლის ფერი თვალები, ჩამოუქროლე ჭიუხებს ფრთალე გაოდა ფრთაცივო, სანამ დის ცოცხლობ იყივლე და არ იწივლო არწივო. აი.